რომ არის ძალიან დიდი ორგანიზმი და ძალიან იდეალისტი ამორჩეული ყავს, მაგრამ იცი რა საინტერესო ხალხი ყავს ამორჩეულად. აი ესეთი ნამდვილი მედასავლეთეები. არა ძალადობა სალ აგლესიას. ჩემი ბუჩუ ჩემი არჩევანი. არა ძალადობა სალ აგლესიას. ძალადობა სალ აგლესიას ნაჩუელი ბოლბოლი გევაი სამილეგა ალი ბუგარ ვაიდე გიდო გესამილეგა აქ შარმოი გიდო ლიეტალეგა ჯუბუტი გიდოი გიდო ნაჩალეგა ოჯბოერა დაგარე ნაჰენა ზალა ჰურმე აბრაჯა დერებე ინჰაფან ჩირა საინტერესო ხალხი ყავს ამორჩევლად ფერი ვისწავლეთ მიშასგან 2002 წელს ბნელოდა დღეს რო ნათელად მიშას გიჟს ეძახიანა სულ ყველაზე ჭკვიანი ყოფილა მსოფლიოში ქვეყანა აყვავე ისეთი კაცი სიგაში არ ცხვენია თან არაფერს არ ცხვენია დღეს მანქნებზე რო ზიხარ მიშას დამსახურებაა მაგ იცით ეს ხვენ დიდება სანდაში გაუმარჯოს ხუთია გაუმარჯოს ხუთია მიშა მიშა მაგარია მოდი მიშა ცირა საინტერესო ხალხი ყავს ამორჩევლად. გული გული წინდა უცეკავული ის სასაკაცო ხალხები. ჩვენება, ჩვენ გამოვიდნენ. მიშაზე ვილოცოთ და ვიღოთ მაგის მლოცველი. ერთ გაუმარჯოს მიშას, მიშას ვემსახურ, ვემსახურები და მე ვარ მიხეილ სააკაშვილის ქალი. შემეცილებით მიშის დასვას ჩვენ ყველა. ყველა მაგის ვიცოცხლობ. ვის არ აფასებს, ოჯახის წევრი არ მინდა, მოხვდეს და გადაშენ. რა დროშა მოგჩა მიშა, მარა დროშა. ჩითელი გრძელტარიანი. დონო მიშა, რა დონო გევრძია. იცი რა საინტერესო ხალხი ყავს ამორჩევლად. აი ესეთი ნამდვილი მედასავლეთეები. მიშა მინდა რა? მიშა, გენაცვალო მიშა. ის გასაპროტესტებლად ხართ თქვენ? რა რის გასაპროტესტებს? გასაპროტესტებლად ხართ და? გასაპროტესტებთ იმას, რომ საქართველო არის ოკუპანტი ბოლოს და ბოლოს. მაგრამ იცი რა საინტერესო ხალხი ყავს ამორჩევლად. ჩვენი პრეზიდენტი, რომელმაც ქვეყანა შექმნა, არ უნდა იჯდეს ციხეში.
რაღაც აბსურდული ბრალდებები. ტიკტილი უნდათ მიხელ სააკაშვილის, რაც არ უნდა ეცადონ, მაინც არ მოგვდება, იმიტომ რომ ღმერთი იცავს, იმიტომ რომ მართალია, იმიტომ რომ ამ ქვეყნის ჩაობიდან ამომყვანი და ხელის სახელმწიფო შემქმნელია. რატომ მოხვედით დღევანდელ აქციაზე? რატომ შემოხვედით? თავისუფლების მოყარული ვარ და უნდა გავეთავისუფლოთ ჩვენი ბელა. მიხელ სააკაშვილი შიმშილობს 14 დღეა და მთავარი მასთან ერთად ჩვენ შიმშილოთ, ორი პირა ერთ მე ვიჭამია, ძალიან მიყვარს ვიშა და იმიტომ დღეს აღგავა. შემო გიცხო ხარხო? მოძრაობა არის ძალიან დიდი ორგანიზმი და ძალიან იდეალისტი ამორჩეველი ყავს, მაგა იცი რა საინტერესო ხალხი ყავს ამორჩევლად. მეპირადად ერთ-ერთი სამართალ დამცავი თუ რაღაცა ყლე მე თმაში მწოდა მე მათ ხიდე ჩო საქართველოს მოქალაქეს სრულ ფასობა თუ მადლობა სპეციალურად დაუყრიათ რაღაც რაღაცები ნიფტიერებები და მეტები დანიშნოს რომ ეს არის ის არის რა ანუ რაღაც ნიფტიერება რეალურია ეს ნიფტიერება ბატიანის ტერიტორიაზე შიგნით სპეციალურად დაყარეს ტიპი აი რა ტერიტორიაა დაუსტა თუ ამბობთ რომ შიგნით ჩვენთან ბატიანზე კლუბში შიგნით ჩვენთან და ანუ რას ანუ რამე ინფორმაცია თუ ეს არის მასალა თან სახეში მეუბნება ტიპი იაზდებოდა იმან რომ ეს არის და აი დაუყრიათ იმან და ტიპს აპროსად ჩვენმა სახელმწიფო მგუში თემა შეურაცხყოფა ეს შეულებრივი მოვლენა იყო სამართალ დამცველების მხრიდან გუშინ და ჩვენ ყველა ერთად გავაკეთებთ ამას სისტემა უნდა დაიქრეს ისინი აცხადებენ რომ მათთვის დედა შევეცინე პირდაპირ ეთერში ხართ უკაცრავად ისინი აცხადებენ რომ როგორც ხედავთ პირდა გამიში ადამიანო გამიშვი სამართალ დამცველები მოქალაქეებს გადააცილებენ. აი საცაღები გამიშვი. გამიშვი. თავისუფლ გადაადგილებას ნუ მიგხვდავ ახლა. გამიშვი. ეს ვულიყავი კლუბში, იმიტომ რომ ბილეთი მაქვს ნაკეთი დღეისთვის. რაღაცა სპეცოპერაცია არისო, მე ცხადია მესმის, რომ სპეცოპერაცია შეიძლება ჩატარდეს საქართველოს ტერიტორიაზე ყველგან.
გაერორებს რა. და რაც რაც ამერ გაერორებს იქიდან ჩდება რაღაცა კიდე პროგრესი.